Irakli Kobakhidzis pirveli komentari mas shemdeg, rats Salome Zurabishvilma utsxovri gavlenis gamchuralobis shesakheb kanons veto daado. Darcheba tu ara sivrtse dialogistvis, sakitkhze premier-ministrma mtavrobis dghevandel sxdomaze isaobra. Mtavrobis metavris ganchadebebze shepasebebi gaketda politikur spektrshi, romelis Chotiko Sadagashvilma moismina isakhla ghia etershi shemogvirtdeba. Irmam Tower examined the Birat Sakartos Premier Minister Irakli Kobakhidzem Tavrobis Sxdomaze Gaashkhera, Ratkma Unda, Gamchiralobis Shesakheb, Kanon Proekts Echeboda, Romelsat Sakartolos President Salome Zurabishvilma Veto Gasul Kviras Dado. Kobakhidze Ambobs, Rom Kveqnis Pirvelma Pirma Misi Gadatskhvetilebit, Srulad Sheiqvana Chixhiis Molaparakebebi, Romelits Mat Shoris, Sertashoriso Partnerobs Azlevda Shesadzeblobas, Rom Is Shenishnebi, Romelits Aghshul Kanon Shexeboda, Ganikhilat Da Soret Veto პირობებში ყოფილიყო მართველი გუნდის მიერ გათვალისწინებული. Kobakhidzis ეს განცხადება შეიძლება ითქვას, რომ პირდაპირ ნიშნავს იმას, რომ საქართველოს პარლამენტის მიერ იქნება ვეტო დაძლეული, ამას მოწმობს ისიც, რომ Kobakhidzis თქმით კანონს უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ მხარს ქვეყნის მოსახლეობის 60%-ზე მეტი უჭერს. პრემიერმა ნაციონალური მოძრაობა კიდევ ერთხელ გააკრიტიკა და თქვა, რომ ომისა და სიძულვილის პარტია. Ჩვენ არ ერთხელვის აღვნიშნეთ იმას, რომ სოციოლოგიური კვლევის თანახმად ამ კანონს მხარს უჭერს მოსახლეობის 60%-ზე მეტი თვითონ გამჭვირვალობის იდეას, არასამთავრობო ორგანიზაციების გამჭვირვალობას მხარს უჭერს მოსახლეობის 80%-ზე მეტი, რაც შეხება კანონს მხარს უჭერს მოსახლეობის 60%-ზე მეტი, შესაბამისად მოსახლეობის უმრავლესობის საღმა აზრმა აუცილებლად უნდა გაიმარჯვოს, ეს ჩვენი პირადი აზრია. ასევე ამ ყოველთვის მნიშვნელობაზე მეტყოლებს ისიც, რომ ოპონენტები მაქსიმალურად გაურბიან დისკუსიას. Თქვენ გახსოვთ, რომ როდესაც პარლამენტში წარიმართებოდა დისკუსია, დებატები კანონთან დაკავშირებით, ოპონენტები აკეთებდნენ ყოველთვის იმისათვის, რომ ჯანსაღი დისკუსია არ შემდგარიყო. ასევე პირადად შევთავაზე დიპლომატებს მონაწილეობა მიიღოთ ამ კანონპროექტის საჯარო განხილვაში, თუმცა სამცხოვრად არ იყო არავითარი გამოხმაურება. ასევე, როგორც მოგეხსენებათ, Salome Zurabishvilma ვეტო დაადო ამ კანონს, რითაც ჩაკეტა ყველანაირი სივრცე დისკუსიისთვის. ჩვენი შეთავაზება იყო საერთაშორისო პარტნიორების მიმართ, რომ ვეტოს პროცედურა გამოგვეყენებინა პოზიციების შეჯერებისთვის, თუმცა Salome Zurabishvilma უხეშად დაადო ვეტო კანონს, რითაც ყველანაირი სივრცე ჩაიკეტა სამცხოვრად ჯანსაღი დისკუსიისთვის. Მე ასევე, როგორც მოიხსენებათ, ახალგაზრდებს შევთავაზე, რომ მონაწილეობა მიიღოთ საჯარო დისკუსიაში, პირდაპირი ეთერის ფორმატში, თუმცა იმავე წამს რადიკალების მხრიდან დაიწყო ბულინგი ახალგაზრდების მიმართ და ამ პირობებში ვერც ერთმა ჯგუფმა ვერ გარისკა საჯარო დისკუსიაში მონაწილეობა, რაც ძალიან სამწუხაროა. Რა თქმა უნდა, ჩემი შეთავაზება კვლავაც ძალაში რჩება და იმედი მაქვს, რომ ერთი ჯგუფი მაინც თავს დააღწევს ბულინგს და მონაწილეობას მიიღებს საჯარო დისკუსიაში ამ კანონთან დაკავშირებით. ზოგადად, ბულინგი, სიძულვილი, აგრესია, ეს არის ლიბერალური ფაშიზმის ერთ-ერთი მთავარი იარაღი, რომელსაც აქტიურად იყენებს კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა. ჩვენ ამ პარტიას უწოდებთ ომისა და ღალატის პარტიას, თუმცა ამასთან ერთად ეს პარტია არის სიძულვილის პარტია. ისინი სიძულვილით მოქმედებდნენ თავის დროზე, როცა იყვნენ ხელისუფლებაში და ახლაც იგივეს აკეთებენ უკვე ოპოზიციის რიგებიდან. ჩვენ გვჭირდება მშვიდობა ომის ნაცვლად, ჩვენ გვჭირდება ქვეყნის ერთგულება ღალატის ნაცვლად და ჩვენ გვჭირდება სიყვარულით გაერთიანება სიძულვილის ნაცვლად. ეს არ არის ერთადერთი საკითხი, რაზეც საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მთავრობის სხდომაზე ისაუბრა. ირაკლი კობახიძის თქმით, ქვეყანაში შემცირდა უმუშევრობის დონე. ასევე მოხდა ევროპის ჩემპიონატზე გასაფრენი ბილეთების სუბსიდირება, რომლით სარგებლობასაც ქვეყნის 3000-მდე გულშემატკივარი შეძლებს. კობახიძე გეგმავს გაზარდოს ბიუჯეტი საქართველოს ფეხბურთის ნაკრების წევრებისთვის, გადასაცემ პრემიებისთვისაც და მისი ჯამური ოდენობა 3 მილიონი ლარით განისაზღვრება. წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით პირველ კვარტალში არის 4%-ით შემცირებული უმუშევრობის მაჩვენებელი და უმუშევრობამ შეადგინა 14%, ასვლად შარშანდელი შესაბამის პერიოდის 18%-ისა. დაქირავებით დასაქმებულთა რიცხოვნობა გაიზარდა 99400
ადამიანით, შესაბამისად 84% შეადგინა 953.000 ადამიანი, ხოლო თვითდასაქმებულთა რიცხოვნობა გაიზარდა 40.500 ადამიანით, 10% და შეადგინა დაახლოებით 458.000 ადამიანი, უმუშევრობა შემცირდა 50.600 ადამიანით და შეადგინა 228.600 ადამიანი. გვაქვს კარგი დინამიკა. 22-26 ივნისს გამართება საქართველოს ნაკრების მატჩები შესაბამის ქვეჯგუფში და ძალიან მნიშვნელოვანია, რაც შეიძლება მეტი ქართული გულშემატკივარი დაესწროს ბუნებრივი ამ მატჩებს და ამისათვის მნიშვნელოვანია ბუნებრივია მგზავრობის გამარტივება და გაიაფება. შესაბამისად ჩვენ მივიღეთ უკვე ზომები და ხდება ჩარტერული რეისების სუბსიდირება, დანიშნა სუბსიდირებით და ასევე ვახდენთ მთელი რიგი რეგულარული ფრენების სუბსიდირებას. მატჩების თარიღებზე იქნება მორგებული ეს ფრენები, პირდაპირი რეისები იქნება უზრუნველყოფილი გერმანიაში, გერმანიის ქალაქებში, დორტმუნდში, ჰამბურგში, კიონსა და დიუსელდორფში. მთლიანობაში სუბსიდირებული ბილეთების შეძენის შესაძლებლობა იქნება 3000 გულშემატკივარს, დაახლოებით 2000 გულშემატკივრისთვის იქნება უზრუნველყოფილი პირდაპირი ფრენები თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან, ხოლო დაახლოებით 1000 გულშემატკივრისთვის ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტიდან. ერთი გზის ფასი სუბსიდირებით იქნება 195 ევრო, შესაბამისად ორი გზის ფასი იქნება 380 ევრო. კობახიძის ამ განცხადებებს შეფასებები მოჰყვა როგორც სახელმწიფო, ასევე ოპოზიციურ პარტიებში. ადგილობრივი ხელისუფლება ყველა იმ მესიჯს იზიარებს, რომელიც მთავრობის სხდომიდან კობახიძემ გააჟღერა, რაც შეეხება ოპოზიციას. ისინი პრემიერ-მინისტრს მოუწოდებენ დაუყოვნებლივ გაეწვიონ ეგრეთ წოდებული რუსული კანონი საქართველოს პარლამენტიდან. ქვეყანაში უკვე დაიწყო ის ეკონომიური წისვლა იყო მანამდეც, მაგრამ უკვე სერიოზული ეკონომიური წისვლა, ეს ერთ-ერთი გამოხატულება არის დასაქმება, როცა 4% შემცირდა უმოკლეს დროში დასაქმების, ესე იგი უმუშევართა რაოდენობა. ამასთანავე ეკონომიკას აქვს სერიოზული წისვლა, ნუ ეს ყველაფერი დამსახურება არის იმ პოლიტიკისა, რომელსაც ქართული სხვა დემოკრატიული საქართველო აკტარებს. ეს არის პოლიტიკა, რომ ხალხი უნდა იყოს მშვიდობიანად, ანუ ომისგან უნდა ვიყოთ შორს. და ვისაც ენატრება ომი და უკრაინიზაცია, აგერ არის თავისუფალი ეგზა, გინდა ზღვით გავიდნენ და წიდა ხმელეთით წავიდნენ. კიდევ ერთხელ დაგუშინა ახალგაზრდები, დააშინა ის ბავშვები, რომლებიც ქუჩაში დგანან, დაგვაშინა ყველა ჩვენ ის, რომლებიც ყოველ დღე აქციას ვდგავართ და უკვე რუსულ რეჟიმს ვაპროტესტებთ. აქედან გამომდინარე, კობახიძემ რაც არ უნდა ილაპარაკოს, ხალხის მუხტი ისეთია, რომ მათ უკვე დიდი დღე აღარ უწერიათ, ასე ვიტყოდი. მას ურჩევნია, რომ დაჯდეს თავის გუნდთან ერთად, დაფიქრდეს და სასიკეთოდ გადაწყვიტოს ქვეყნის ბედი. ისე გადაწყვიტოს ქვეყნის ბედი, რომ ნამდვილად აქ ქონდეს დასარჩენად საქმე და არ იყოს მართლა რუსეთში, არ ქონდეს საქმე ისე, რომ რუსეთში გაიქცეს. მე შეგახსენებთ, რომ ქვეყანაში ეგრეთ წოდებული რუსული კანონის წინააღმდეგ აქციები თვეზე მეტია მიმდინარეობს. მოსახლეობის ნაწილი და საერთაშორისო პარტნიორები ხელისუფლებას აღნიშნული კანონის უკან გაწევას თხოვენ, რადგან ამბობენ, რომ ეს პროცესი ხელს შეუშლის ქვეყნის ევროინტეგრაციას. ამ საკითხთან დაკავშირებით ირაკლი კობახიძე განმარტავს, რომ მზად არის მოლაპარაკებების მაგიდასთან დაჯდეს ყველასთან, ვისაც არგუმენტირებული შენიშვნები აქვს.